Dilam shvidobisa, Sakartvelo. Dilam shvidobisa, Vlasha shemoguirta ukve, rats imas isatsvros sportis siakhleebis dro da mtavaris siakhle, atkva unda, gvaqs ragbidan. Vlasha, egi pirebazes megoni gvetqoba ukve. Dilam shvidobis, mogesalmobt. Kide vetkhal, mogesalmobt chven telemaqorebols, moklet ivlishi Sakartvelos aragbo nakrebi 2015 lis shemdeg pirlvat umas minzlebs tes matchebs. Samshobloshi ori shekhodra Kutaisi gaimarteba erti Batumshi da sore am temasan dakavshirebit ragbis kavshiris viceprezidenti Tornike Gogebashvili dghes chveni stumari romotan ertad visaubrebs moklet sanakrebo siakhlebs. Dilam shvidobis, mogesalmobt. Kide vetkhal da mouqot chven maqorebols romo nakrebebs masminzlobt romel arenaze gai მართება ეს შეხვედრები და რა მნიშვნელობა აქვს ამ თამაშებს ჩვენთვის. კი ბატონო, 2015 წლის მერე პირველად გვიწევს საფულის ეს მატჩების სამივე მატჩის თბილისში გამართვა, თბილისში ან საქართველოსში გამართვა. ამ შემთხვევაში ჩვენ ავიღეთ დასავლეთის მხარე, იმიტომ რომ ძალიან დიდი პოპულარიზაცია ხდება ქართული რაგბის, მითუმეტეს ქუთაისი საერთო მეკა არის. შესაბამისად 3 ივლისს ქალაქ ქუთაისში აი არენაზე გამართება არგენტინა 15-ის წინააღმდეგ მატჩი, რომელიც საკმაოდ ძლიერი ნაკრები არის. Მიახლოებული არის ალბათ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე განვითარებად ნაკრებთან ყველაზე ახლოს და ძირითადი ნაკრების რამოდენიმე მოთამაშესაც ვიხილავთ ქუთაისში. შემდგომ უკვე გვაქვს ჩვენ იტალიასთან ძალიან პრინციპული მატჩი, რომელსაც რამოდენიმე წელი გველოდით და მივიღეთ ბათუმში, ასევე პირველად ვითამაშებთ ბათუმის ახალ სტადიონზე. Ეს ჩვენთვის დიდი პატივი არის. Და იმედია სავსე ტრიბუნები დაგხვდებით და ვაჩვენებთ როგორ გულშემატკივრობა და ვიცით და სამივე თამაში არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და გულშემატკივრობის გარეშე ეს მატჩი მაჩები ვეჭვი. Ai șansebze, ho, tema șansebze საუბრობდით ეთერს მიღმა. Აი როგორია ნაკრებებთან? Კი ბატონო, დავიწყოთ მაშინ არგენტინით. Როგორც ვთქვი, საკმაოდ ძლიერი. ბოლოს აგებული გვაქვს თანაკი. ბოლოს სულ სამჯერ გვაქვს თამაში. ორი მოგება და ბოლო თამაში გვაქვს აგებული. მაგრამ ძალიან დიდი ხნის, რა თქმა უნდა, მოსაგებად გავდივართ, გვაქვს იმედი რომ გავიმარჯვებთ. ასევე იტალიასთან, რომელსაც წელს ძალიან კარგი სეზონი ჰქონდა, მოუგეს უელსის ნაკრებს. და ვფიქრობ ჩვენი უპირატესობა ის იქნება რომ შინ საკუთარ კედლებში ვეთამაშებით გულშემატკივრის წინაშე და ალბათ ყველაზე ახლოს არის ტიერეთ ქვეყნის გუნდებიდან ჩვენს ნაკრებთან იტალიის ნაკრები. რაც შეეხება პორტუგალიას, რაგბი ევროპაზე ერთადერთი ნაკრები იყო პორტუგალია, რომელთანაც ჩვენ წელს შევითამაშებით და შესაბამისად დასამტკიცებელი გვქონია. Da, იქნება სამი ძალიან ძალიან ცხელი ზაფხული გული. Თან ისიც უნდა აღვნიშნოთ გიორგიში, რომ ის რომ ჩვენ მასპინგლობთ ამ შეხვედრას, ამ სამივე მატჩს და ახლა ფურცელზე ეს წესი არ წერია, მაგრამ რეალურად ნიშნავს იმას, რომ უფრო მეტად დაფასებულია საქართველოს ნაკრები, ვთქვათ, მსოფლიო სამყაროში და სწორედ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც გაძლევენ უფლებას, რომ შენ კედლებში მიიღო, ვთქვათ, მეტოქე, რაც ასევე ძალიან ძირითადად გვიწევდა ჩვენ გარეთამაშების ჩატარება და ჩვენი გულშემატკივარი არ იყო განებივრებული. გიბეთი. Ამის საშუალება მოგვეცა და ისო და ისე გულშემატკივრს თვითონ მოვიდნენ აუცილებლად. სამივე თამაში ძალიან მნიშვნელოვანი არის. თარიღები გავიაროთ კიდევ 3 ივლისი, 10 ივლისი და 16 ივლისი. ორი თამაში გვაქვს. ერთი კი ბათუმში. და ჩვენს ნაკრებში თუ არამე ესეთ კარგი სიახლე, ახლები თუ წამოვიდნენ. გვეყოლებიან დებიუტანტები, სამწუხაროდ რამოდენიმე მოთამაშე შესაძლოა ტრამვის გამო არ იყოს, თუმცა მაინც საბრძოლო შემადგენლობა იქნება თავიდან ბოლომდე. ამის თავი ბირთვის შენარჩუნებულია და ოპტიმალური შემადგენლობით გავდივართ კონფერენციის გამოებაში, რის მიზანს შალომში გაისარჯენ ბიჭები. ამას ვიხილავთ უკვე მოედანზე. შესაბამისად, აქედან მოდის სლოგანი „არაფერი დაგეგმო“. თუმცა გუშინ არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოყვა ამას და მინდა ყველას უთხრა, რომ ამაში არანაირი პოლიტიკური სარჩული არ ყოფილა. და მეცდებიან რომ ჩაეძიონ ამ თემაში პოლიტიკას, იმდენ რაღაც არის. თავიდან გეტყვით რომ მართლაც უდათ მოხდა თვალში ბევრს მათ შორის მეც. კი ბატონო. თუმცა აი ხო თქვენ როგორ ახსენეთ? კი, კი, აუცილებლად ეს ეხება 3, 10 და 16 ივლისს. ხო, ამ თარიღებს გუშინდელ დღესთან არ ქონდა არანაირი კავშირი და კი ბატონო, საგაერო ყოველთვის ძალიან კარგია რომ. ამიტომ პოლიტიკას მოვეძებთ. სიკეთე არის რაღში და ვეძიოთ მხოლოდ სიკეთე. გავავსოთ ტრიბუნები. და ბოლოს პროგრამა მინიმუმზე უნდა კითხვა ამ სამიდან, რა არის პროგრამა მინიმუმი, რაც აუცილებლად უნდა შევასრულოთ. ამ სამიდან სიმართლე გითხრათ, ეხლა ამაზე თავარმოცნობა უნდა გააკეთოს, განცხადება, თუმცა ჩემი მოსაზრებით მინიმუმ ორი თამაშის მატჩის მოგება ჩვენთვის პრიორიტეტული უნდა იყოს. იმედი ერთ-ერთი იტალია იქნება ძალიან დიდი სურვილი. თუ იტალია იქნება, მაშინ სამი თამაში უნდა იყოს მოგებაში. კი ბატონო. წარმატებული ამბავია. წარმატებულს ვურთ ჩვენ ბიჭებს და რა ვიცი, აი
მაგრები არიან, ეგ ყველა მიცის და ეხლა უნდა დამტკიცდეს უკვე რომ ყველაზე მაგრები არიან. შანსები არის, თავი გამოვიდეს. თავი რომ შემატკივრეთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.